ალა მიცმებო გამოვიდა უკვე ახალი ბონუს პასი ამდენი ლოდინის შემდეგ და ერთად განვიხილოთ მოკლედ ვიდეოში სანამ გადავხედავთ თავიდან ბოლომდე გეტყვით რომ 900 იუსის ნაცვლად იყიდება 810 იუსად ხო მინდოდა მეყიდა მაგრამ ვერ ვახერხებ 414 იუსი მაქვს და არ ვიცი მინდას ბაის რაღაც ჭის წარმოდგენა არ მაქვს და ვერ ვრიცხავ და თქვენთანაც ასეა თუ ვინმეს გაქვთ ინფორმაცია დამიწერეთ აუცილებლად იმიტომ რომ ყიდვა მინდოდა და ვერ დავიცი ვიდეოშივე მინდოდა მეყიდა მოკლედ 14 ლეველზე ვარ მე ეს ბონუს პასის კოინებს მახსოვს იძლეო და თამაშის შემდეგ ხოლმე და საერთოდ დღის თუ არა ამის ყიდვა ჯერჯერობით წარმოდგენა არ მაქვს იმიტომ ჯერ თუ 14 ლეველზე ვარ და სულ 15 ივლისამდე იქნება ეს ბონუს პასი და სან შეუძლებთ დახურვას რამდენად შეუძლებთ დახურვას წარმოდგენა არ მაქვს აი აქამდე შემიძლია ავიღო რო ვიყიდო ხო ნუ გადავხედოთ აბარეები აქ ჩაფკუტი გვაქვს მატერიალის ფრაგმენტები გვაქვს ბლომად BP-ები არის სხვადასხვა აი 30 ლევერზე სამაგიეროდ არის აქ როგორც ნახეთ ქილმესიჯიანი და ჰიტ ეფექტიანი DP ძალიან დესკი ჰიტ ეფექტი აქვს ხუთაშორის ამ DP-ს მომწონს ძალიან და ნუ ასევე ქილმესიჯიანი მოტოც ყავს აქვე შეხედეთ ხო ნუ არ ვიცი რამდენად ის თან 30 ლეველზე იდეაში უნდა ავიდეთ ყველა. შემდეგ ჩანთა 40 ლეველზე, აი ასეთი, როგორც ნახეთ, ჩემ სპოილერში ყველაფერი ანალოგიურად არის ზუსტად, ტაფა არის 50-ე ლეველზე და მე-60-ზე მიწეს ისევ დპ თუ მოტო და როგორც ჩანს, მეგობრებო, როგორც მოტოს ასევე დპ-ს დაცვა შეიძლება. ახლა რო ვაკვირდები 30-ზე ან ამას ან ამას ვირჩევ და იგივე სკინები არის 60 ლეველზე. შეხედეთ, თუ 60 ლეველამდე ავედით დპ-ს დაცვა შეიძლება ქილმესიჯიანის და მოტოს დაცვა შეიძლება ასევე ქილმესიჯიანის. საინტერესოა ეს მომეწონა. Ну, მე უკვე აქ სკინები აღარ ჩანს და მხოლოდ და მხოლოდ BP-ები და ყუთები არის 100 ლეველამდე. აი ეს 100 ლეველამდე დაჟე და რადევს აი ამ უცნაურ ყუთში ძალიან მაინტერესებს. ველანაირად ვერ ვნახავთ ამ ყუთში რადევს. ვა. არ ვიცი, ეტარეები აწყვია. ხო, ნუ ვერ ვიგებთ. ну, ის თუ არ ღირს, არ ვიცი, თქვენ თვითონ შეაფასეთ, არ ვიცი, დაკვირვებული ხართ თუ არა თამაშიდან რო გამოდიხართ, რო ამთავრებთ, აი ამ BP რო წერია ბონუს პოინტები, გვაძლევდა ხოლმე LP პოინტებთან ერთად, გვერდით 10-10 წერდა ხოლმე, ასე მახსოვს მე. და ну, ამ ეტაპისთვის 14 ლეველამდე ვარ თასული. და დანარჩენი საიდან უნდა მოვიტანოთ, წარმოდგენა არ მაქვს. ანუ ალბათ ხშირი თამაშის შედეგად მოგხსებს ხოლმე ან ბონუს პოინტებს. აх, საინტერესოა. 10-იანების დატრიალება მინდა, მაგრამ ვეღარ ვატრიალებ, იმიტომ რომ საერთოდ ვერ ვრიცხავ და არ ვიცი რა მოხდება, ეხა თუ PUBG-ში ვეღარ ჩავრიცხე, ან რანაირად ჩავრიცხო? თუ ვინმე მიცით ინფორმაცია რატო ვერ ვრიცხავ PUBG-ში, ხო, დამეხმარეთ, ძალიან გთხოვთ რა. რაღაცას მიწეს რომ დაუკავშირე თქვენ ბანკს ვარ დაანგარიშ და მაქვს რა. ხო და არ ვიცი. არ და დათრება მინდა ამის. მოკლედ ძმდებო. ასევე მაქვს ინფორმაცია ახალგანახლებასთან დაკავშირებით, სასწაული რაღაცა კრინჯობებია მატება. ხო და ეხლა არის დილის 8 საათი, 9 საათი 40 წუთი უნდა გავიდე სამსახურში და ფიზიკურად ვერ ვასწრებ ახალი აპდეიტის სპოილერის გაკეთებას ან დღეს საღამოს ან ხვალდილით დავდებ მაგასთან დაკავშირებით ვიდეო. დამიწერეთ კომენტარებში ბონუს პასი მოგწონ თუ არა და აპირებ თუ არა ყიდვას და ღირს თუ არა თქვენი აზრით ყიდვა. რაც არ უნდა იყოს, მაინც ვიყიდი მე. 30 ლეველამდე მაინც ავალი, იმიტომ რომ ის DPS kill message და hit effect-იანი skin-ი ძალიან მომეწონა.
მოკლედ რაღაც ამშვენია წარმატებულ პოზიტიურ დღესდღეობით ყველას დიდი სიყვარულით და მადლიერესობით დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეობზე სასტავი